მოგესალმებით ჩემო კარგებო, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე და მე თქვენთან ერთად მიმყოფებით ტაროს არხზე და მინდა გასწავლოთ დაპირების ამებრ ესეთი რიტუალი, ძალიან ისეთი ბუნებრივი წყლის დამუხტვა და ამ დამუხტული წყლის საშუალებით ჩვენი სურვილების ასრულება. Ავიღებთ სანთელს, თუ გინდათ ესეთი პატარა მოკლე სანთელი, თუ გინდათ მთელი მთლიანი სანთელი აიღეთ. მე ესე მაქვს პატარა დაჭრილები, რომ ეკრანში კარგად ჩანდეს. ეკრანზე უფრო სწორად. ავანთებთ სანთელს. და აკეთეთ ჩაუთქვათ საყვარელ ადამიანზე, საყვარელი ადამიანის დაბრუნებაზე. ვიღაცას საყვარელი ადამიანის დაბრუნება უნდა, ვიღაცას ფინანსური კეთილდღეობა უნდა. ვიღაცას ბინის ყიდვა უნდა, ვიღაცას გამოჯანმრთელება უნდა, ხო? მოდით ვნახოთ აბა საყვარელი ადამიანის დაბრუნებაზე, პარტნიორის დაბრუნებაზე. აი ესეთი ბლოკნოტი ვიყიდე, შევიწინე. აი ამ საკითხთან დაკავშირებით, რაც უკავშირდება პირად საკითხებს, სიყვარულთან, ხო? სიყვარულთან ასოცირდება გული, ემოციები. მაგალითად, თქვენს მეგობარ პარტნიორს ქვია დათო. დავწეროთ. Სიყვარული დათოსგან. სიყვარული დათოსგან. და მივაკრავთ ჭიქას. როგორ სტიკერი. Ну, ფაქტურა სტიკერი. შემდეგ. ყურადღება დათოსგან. Ამასაც ვიბაგრავ ჭიქაზე. ესე. მონატრება დათოსგან. Სიტყვის ზალა მუშაობს, გესმით? სიტყვის ზალა მუშაობს აქ. აი ეს იდეა, ეს ფიქრები. რაზედაც ვფიქრობთ, იქით მიდის ჩვენი ენერგია. თქვენ ახლა ფიქრობთ ამაზე. რომ აი ეს მოხდეს. რომ დათოს უყარდეთ, რომ დათოს ენატრებოდეთ, რომ დათო ფიქრობდეს თქვენზე, ხო? აი ამაზე ფიქრობთ და უკვე დათვირთული აი ეს სიტყვა თქვენი ენერგიით. Azri forma. Uke aris ai ak. Shemdek. Nabijebi datosgan. Nabijebi datosgan. Ibatono. Iqos ese ertmanetsi gadaparebuli es araperts arushlis khels. Tavaria. Რომ აზრი ფორმა არის გადაცემული აი ამ უკვე ჭიქაზე, ხო? ჭიქაზე და შემდეგ წყალს ჩავასხა უკვე გადაეცემა წყალსაც. ესე იგი, ჩვენ აქ დავწერეთ სიყვარული დათოსგან, ყურადღება დათოსგან, მონატრება დათოსგან, ნაბიჯები დათოსგან და დავწეროთ დათოსთან ერთად ყოფნა. თქვენ ერთად. ანდა შეგიძლია ჩვენ ერთად, მე და დათო. ჩვენ ერთად. Me da dato. Me da dato. თქვენ გააკეთებთ თქვენ შემთხვევაში და დაწერთ აქ თქვენი ჩაფიქრებული პიროვნების სახელს, ხვდებით, ხო? მე გაჩვენებთ უბრალოდ მაგალითს, ნიმუშს, როგორ კეთდება აი ეს. წლის დამუხტვა აზრ ფორმით. Azri, anu energetika. Როგორ უნდა გადავიტანოთ აი ეს ენერგიები წყალზე? Როგორ უნდა დავმოხდოთ აი ეს წყალი ამ აზრებით? აი ამ რაზედაც ვფიქრობთ, იქით არის ენერგია. Anu ჩვენ ვფიქრობდით და დავწერეთ, ხო?
anu ჩვენი ფიქრები გადაეცა ახლა ამ სიტყვებს. Სიტყვას უკვე თავისი ძალა აქვს. Შემდეგ ვიღებთ წყალს. Წყალი უნდა იყოს დისტილირებული აუცილებლად. Დისტილირებული წყალი შეგიძლიათ შეიძინოთ აფთიაქიდან. Ვასხავთ ამ წყალს აი ამ ჯიქაში. Ეს ბოლომდე შევავსებ. Აი ესეთნაირად შემოკარგებო. Ეხლა გადავდივართ შემდეგ ეტაპზე. Როგორ ხდება დამუხტვა წყლის? Ვაკეთებთ ასეთ მოძრაობას. Ხელი სხულებს ერთმანეთს ენერგიულად დაუხახუნებთ. Აი ესე. Გაუხახუნეთ, გაუხახუნეთ, გაუხახუნეთ. Და როცა სითბოს იგრძნობთ ხელი სგულებს შორის. Როცა იგრძნობთ სითბოს ხელი სგულებს შორის. ხელებს შემოვახვევთ ჭიქას, აი ესეთნაირად. Გრძნობთ. Იგრძნობთ თქვენ ახლა ხელის გულებს შორის რაღაცა ენერგიების ფაციფუც. Ეს ენერგია გადაეცემა წყალს. Ასე ხდება დამუხტვა წყლის. Ესე იგი ნახეთ რა ხდება ორმაგად. ორმაგად გადაეცემა ძალა წყალს. ერთის მხრივ როგორც სიტყვის ძალა, აი ფურცელი, რომელზედაც არის გადაცემული სიტყვა, აზრი, ფორმა ჩვენი და აგრეთვე ჩვენი განწყობა. Რომელიც არის ენერგია და ხელის გულებიდან გადაეცემა ჩვენი ენერგეტიკა, ენერგიები აი ამ წყალს. ხვდებით ხო? აი ესეთნაირად გვიჭირავს ხელები. Ну, სადღაც 5 წუთი და ვფიქრობ ჩვენ ამ ყველაფერზე, რაც დავწერეთ აი ამ ფურცლებზე. Რომ ჩვენთან ერთად იყოს ჩვენი ჩაფიქრებული პიროვნება, ჩვენი საყვარელი, ჩემი საყვარელი ადამიანი, ჩემთან ერთად იყოს, ვუყვარდე, ვენატრებოდე. Გადმოდგას ნაბიჯი, სულ თვალწინ მხედავდეს, შეიძლება ისეთი აზრები მოგივიდეთ, რაც აქ არ გვიწერია, მაგრამ ისიც თქვით, ჩაუთქვით, გესმით, აი აქ ჩაუთქვით და აი ესე წარმოიდგინეთ ვიზუალიზაციის პრინციპით, რომ აი ეს ყველაფერი თქვენი სურვილები, სურვილები გადაეცემა აი ამ წყალს, გესმით, აი ესეთნაირად მოეფერეთ. Მოეფერეთ, აი ესეთნაირად მოეფერეთ და იგრძენით როგორ გადადის წყალზე აი ეს თქვენი სურვილი. ვუყვარვარ, ვენატრები, ჩემკენ დგავს ნაბიჯებს. სხვაქალი მისთვის არ არსებობს. მარტო ჩემზე ფიქრობს, მარტო ჩემზე ფიქრობს. ჩემს გარდა სხვა არავინ არ უყვარს მას. უჩემოდ არ შეუულია ცხოვრება. Უჩემოდ სუნთქვაც კი არ შეუძლია. Აი რაღაც აი ესეთი სიტყვები წარმოთქვით აფირმაციების სახით. ვუყვარვარ, ვენატრები, ჩემთან მოსვლა უნდა. Აი ესე. გესმით? Აი ესეთი რაღაცა გააკეთეთ. ესე 5 წუთი კონდეთ ხელები. შემდეგი ნაბიჯი. შემდეგი ნაბიჯი მიყურეთ, რა ვშვებით ახლა. ვიღებთ ამ ჯიქას. Да, бовсот. Орклубс. Орклубс мосват. Гавидес კიდე რამდენიმე საათი, კიდევ მოსვით. 1-2 საათის მერე, მერე კიდევ 1-2 საათის მერე. თელი დღის განმავლობაში უნდა ჩაცალოთ აი ეს ერთი ჯიქა წყალი. Да ყოველ დალევაზე ყოველ დალევაზე უნდა ფიქრობდეთ და უნდა გახსოვდეთ, რა მისიით აკეთებთ ამას, რა დანიშნულება აქვს აი ამ ჯიქას, რა დანიშნულება აქვს აი ამ წყალს და რა უნდა გააკეთოს, გესმით? აი ამ განწყობით უნდა იყოთ. გააკეთეთ ეს. Შეგიძლიათ გააკეთოთ ყოველ დღე, შეგიძლიათ გააკეთოთ სხვა საკითხზე, ფინანსურ საკითხზე, შეგიძლიათ ჯანმრთელობაზე გააკეთოთ ეს და ასეთნაირად მიიღეთ აი ეს დამუხტული წყალი თქვენი აზრებით. Აზრი არის ენერგია. აი ახლა ეს ფიქრები არის უკვე აქ გადასული. დაიმუხტა წყალი,
და ეს არის თქვენი აზრით, თქვენი ენერგიებით დამოხტული. Ისეთ ადგილზე დადგით, სადაც არ მეუწვდებათ ადამიანებს ხელი და არ დაიწყებენ წაკითხვას. Უი რა აწერია, უი რატო აწერია ეს? Ისმით, ეს არის თქვენი პირადი საქმე. Ეს არის თქვენი, ასე ვთქვათ, თქვენი საქმიანობა, თქვენი რიტუალი და ფაქტიურად ეს შეიძლება ჩაითვალოს მაგიად, მაგრამ კეთილი მაგია, გესმით? Ეს არის კეთილი მაგია, თეთრი მაგია და არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება ჩაითვალოს როგორც შავი მაგია და არც ჯადოა. ეს იმუშავებს ტკბილად, თბილად, სიყვარულით იმუშავებს. Თქვენს გაჯანმრთელდებით, ცხოვრებაც მოგიწესრიგდებათ, საყვარელი ადამიანის დაგებრუნდებათ და გაიხარებთ ასეთნაირად. Რა ზედაც გინდათ, იმაზე გააკეთებთ ამას, დამუხტულ წყალს დალევთ და ყველაფერი დალაგდება თქვენ ცხოვრებაში, თანდათანობით, აი ნახავთ თქვენ, დარწმუნდებით ამაში. ყოველდღიურად შეგიძლიათ, კვირაში ერთხელაც შეგიძლიათ, აი ასეთნაირად, ასეთი ინფორმაცია მოგაწოდეთ დღეს. Მე ადრეც მაქვს ჩაწერილი ამაზე ვიდეო, მაგრამ მაშინ უფრო რაღაც სხვანაირად გავაკეთე ეს ყველაფერი. ეხლა უფრო აი ესე მოწესრიგებულად, ესე უფრო თვალნათლივ ყველაფერი. Და რა ვიცი, გისურვებთ ყველაფერს კარგს და აღსრულებოდეთ ყველა თქვენი ოცნება, აი ასეთი დამუხტული წყლის საშუალებით. რატომაც არა, დაგეხმარებათ ესეც. ესეც დაგეხმარებათ, ეს არის თქვენი ენერგიები, თქვენი აზრი ფორმადებს ამ წყალში და არავითარი ცუდი რაღაცა ამაში არ არის და არავითარი ცოდვა ამაში არ არის. ხო, ასე რომ ჩემო კარგებო, გისურვებთ ჯანმრთელობას, ბედნიერებას და სურვილების ასრულებას. ღვთისმფარველობა ქონოდეთ და მომავალ შეხვედრამდე.